İsrail istavdatsız zalebis armat galta ganzxadebit mad Gazis sektorshi 300-se met samizneze miitanes samkhedro sahero zalebit yerishi. Gazis sektoris chrdilot sazgrobtan ki İsrailis armis tankebisa da tsotskhali zalis kontsentratsiya mimdinareobs. Ჩვენ იერიში მივიტანეთ სამხედრო სამეთაურო და სამხედრო სადაზვერვო პუნქტებზე. ეს ომის შემდგომი ეტაპისთვის მზადების ნაწილია. Ღამით იერიში ჩვენმა სატანკო შენაერთება მიიტანეს. Მიზანი კი ტერორისტების მოსპობაა. Ღამით მტერთან ახლო მანძილზე მიახლოების საშუალება მეტია და ამ გზით ჩვენ დაწყებებული მოქალაქეების გათავისუფლებასაც ვცდილობთ. ჰამასის სარაკეტო შეარაღებით უტევს ისრაელის ქალაქებსა და დასახლებებს. İsrail'şi Hamas'ın mer mitanili erişebiş şedegad 1400-se meti adamiyaniya dağupuli. 222 adamiyani ki Hamas'ın tqveobashi rcheba. Ჩვენი არმიის 308 დაღუპული ჯარისკაცისა და 222 ტყვედ ჩავარდნილი მშვიდობიანი მოქალაქის ოჯახები ინფორმირებულნი არიან. ტყვედ ჩავარდნილ ადამიანებს შორის დიდი რაოდენობით უცხო სახელმწიფოების მოქალაქეებიც არიან. ევროკავშირის წევრი სახელმწიფოების საგარეო საქმეთა მინისტრები ღაზის სექტორში მცხოვრები მოსახლეობისთვის ჰუმანიტარული დახმარების გაწევის შესახებ მსჯელობენ. ევროკავშირი ღაზის სექტორში მცხოვრები ადამიანებისათვის ჰუმანიტარული დახმარების გაწევას აგრძელებს. ვცდილობთ რომ მოსახლეობას მივაწოდოთ ის, რაც მათ ყველაზე მეტად ესაჭიროებათ. Სამშვიდობო პროცესი კი ყველას დიდი ხანია რაც დაავიწყდა. Წამყვა სახელმწიფოებს პალესტინელი ერის ბედი დაავიწყდათ და აუცილებელია რომ ეს გამოვასწოროთ. Ჩვენთვის ნათელია რომ ისრაელელი და პალესტინელი ერის მშვიდობიანი თანაცხოვრება მხოლოდ ორი სახელმწიფოს ჩამოყალიბებით არის შესაძლებელი. Სწორედ ამ გზით შევაჩერებთ ტერორიზმს. Ღაზაში ჰუმანიტარული კატასტროფის თავიდან აცილება მხოლოდ სამშვიდობო პროცესის წამოწყებით არის შესაძლებელი. საერთაშორისო საზოგადოება ისრაელის თავდაცვის ძალების მიერ ღაზის სექტორში სამხედრო სახმელეთო ოპერაციის დაწყებას ელის. ბაიდენის ადმინისტრაციის ერთ-ერთი წარმომადგენელი კი ანონიმურად ავრცელებს ინფორმაციას, რომ ვაშინგტონი ისრაელს ამ სამხედრო ოპერაციის გადავადებას ურჩევს.